კამელია ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან არის ჩვენი სტუმარი ამ თემაზე სასაუბროთ. ჩვენ შევთავაზეთ მერიის წარმომადგენლებსაც გადაცემაში მოსვლა, თუმცა მათ ამაზე უარი გვითხრეს. სამშვიდობისა ნიკა. სამშვიდობისა მოგესალმებით. დავიწყოთ სწორედ პროკურორის შვილზე და მის დაფინანსებაზე საუბარი. პროკურორმა გერგედავამ ფული დააბრუნა, ჩვენ ვნახეთ, ხო დაშვებული შეცდომისთვის რიგითი სპეციალისტი გაათავისუფლეს მერიიდან. დავით ნარმანია თავს დამნაშავედ არ თვლის. ესეც ვნახეთ ჩვენ. როგორ აფასებთ თქვენ მოვლენად ამგვარ განვითარებას და გამორიცხავთ, რომ მართლა შეცდომა ყოფილიყო დაშვებული, რომელიც მერის თვალთახედვის არეში შეიძლება არ მოხვედრილიყო. შეცდომა. მე პირადად დარწმუნებული ვარ, თითქმის ყველა ალბათ ამ ქვეყანაში მაცხოვრებელი ადამიანი დარწმუნდა, რომ ამ ხელისუფლების უტიფრობას ლიმიტი არ აქვს, თუმცა ამავე დროს დარწმუნდებოდნენ, რომ მათ გონიერებას ნამდვილად აქვს ლიმიტი. არც ერთი მათი ქმედება უკანასკნელი 13 დღის განმავლობაში არ ჯდება და ამოვარდნილია პირდაპირ შეიძლება ითქვას საღი აზრის ფარგლებიდან. ის რაც ნარმანია და ბატონმა გერგედავამ, რომელიც თბილისში ორი უმსხვილესი რაიონის, ისანის, სამგორის რაიონული პროკურატურის ხელმძღვანელი ბრძანდება ჩაიდინეს, ეს არის დანაშაული. თანაც სისხლის სამართლის დანაშაული, რის გამოც საჯარო მოხელეები პასუხისმგებაში ეძლევიან და სხვათა შორის ამ ხელისუფლებასაც სხვადასხვა დროს სხვადასხვა საჯარო მოხელეები იგივე დანაშაულისთვის მიუწია პასუხისმგებაში, მაგრამ როგორც წესი ამ ხელისუფლებისთვის გააჩნია რა საქმისთვის და გააჩნია როგორ და ვის. ეხლა წარმოვიდგინეთ, ვინმე ამ საზოგადოებაში ჯერა რომ ნარმანია მოაწერა ბრძანებას ხელი ისე, რომ არ იცოდა, რომ ეს იყო პროკურორის შვილის ბრძანება და არ იცოდა, რომ ეს ეხებოდა იმ ქალბატონს, რომელიც არ განეკუთვნებოდა სოციალურ დაუცველთა კატეგორიას და მე მინდა ხაზი გაუსვა ბევრი სხვადასხვაგვარად უკანასკნელი დღეების განმავლობაში საუბრობდა, ეს არ არის სწავლის საფასურის ასანაზღაურებელი თანხა, რომელიც გამოსცა ბატონმა ნარმანიამ. არავითარ შემთხვევაში ეს არის თანხა, რომელიც უბრალოდ ესე თავხედურად ნარმანიამ ანგარიშიდან სოციალურ დაუცველთათვის განკუთვნილიდან მოხსნა და ჩაურიცხა ბატონი გერგედავას ქალიშვილს მგზავრობის ხარჯების ასანაზღაურებლად. ეს არ არის სწავლის საფასურის თანხა. უბრალოდ მიცა ნარმანიამ ამ ქალბატონს თანხა და უთხრა, შენ ხარ ჩემი მეგობრები არიან ბატონი გერგედავა და ბატონი ნარმანია. და ეხლა მე ამაში დარწმუნებული რო არ ვიტყოდი და ვერანაირ დოკუმენტს ამ მათი მეგობრობისას მე ვერ წარმოვიდგინე, არ რეგისტრირდება არც სამოქალაქო რეესტრში და არც სხვა მარეგისტრირებულ ორგანოში მათი მეგობრობა. და ყველა მიცის, ვინც ამ ორ ადამიანს იცავს, ესენი არიან მეგობრები და ბატონი პროკურორის მეუღლეც კი დედაქალაქის მერიაშია დასაქმებული დასუფთავების სამსახურში და შესაბამისად თქვენ აუწում კიდევ უფრო მეტად გამორიცხავს ეს ფაქტი, რომ მან არ იცოდა ეს ქალბატონი პროკურორის შვილი სანამ პარიზში გაემგზავრებოდა, სანამ ნარმანია როგორც მეგობრის შვილს ფულს მიცემდა და ეტყოდა, რომ აი შვილო შენ ფული და პარიზში მიდიხარ და რეალურად მაკდონალდსის ფული მიცა და აი ჭამე შენ ჰამბურგერი და მიითვი კოკა-კოლა არგის პარიზში იაფე, აი ეს რეალურად ეს თანხა იყო, მანამდე იყო მერიის თანაშრომელი. ეს ქალბატონი იყო მერიის თანაშრომელი და როგორც კი 5400 ლარი ჩაიდო ჯიბეში, გაფრინდა პარიზში და საოცარი გამამართლებელი არგუმენტების, ასე ვთქვათ, კორიანტერი დააფქვიეს გუშინ საკრებულოს ოცნების წევრება. ერთ-ერთმა დეპუტატმა ერთ-ერთი ტელეკომპანიის ეთერში განაცხადა შემდეგი რამ გუშინ, რომ ბატონი გერგედავას ქალიშვილის სწავლება ჯდებოდა და ჯდება 60.000 ევრო, აქედან გამომდინარე ოჯახს რაღაცა თანხა აკდებოდა და ამიტომ შვილმა მიმართაო დახმარებისთვის მერიას. თუ 60.000 ევროს გადახდის უნარი აქვს ბატონ გერგედავას, რომელიც 200.000 ლარია, 5.400 ლარის გამო შვილი აიძულა, რომ მიემართა ნარმანიასთვის. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ ნარმანიას კომენტარიც, რომ მან ჯერ ესეთი პასუხისმგებლობა არ აიღო და აგრეთვე განაცხადა, რომ ქვეყანა არ დაქცეულა და სასწაულიც არ მოხდა. რომ დაიქცა, თუ ნარმანიას ხედავთ, ქვეყანა მართლაც არ დაიქცა, ქალაქი ნამდვილად დაიქცა. ქალაქში სადაც 32.000 სოციალურ დაუცველი დღენია და უფასო უწევთა სასადილოში დადის და 2012 წელს და ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ 2013 წლის განმავლობაში, მთელი ერთ წლის განმავლობაში ვიყავი გამგებელი და მხოლოდ 13.000 სამწუხაროდ იყო სოციალურ დაუცველი სასადილოებში. დღეს 3 წლის თავზე ყავს
33,000 სოციალურ დაუცველი და ბარდის სუბს მიირთმევენ ყოველდღიურ რეჟიმში და ამ დროს, ოდესაც ეხა ვიგებთ, რომ აი ესეთი უკანონობაა ჩადენილი უმაღლესი არჩევითი თანამდებობის პირის მიერ ბატონი ნარმანიას მხრიდან და პროკურორის მხრიდან, რა თქმა უნდა, ამაზე არ გავჩერდებით და მე კიდე მინდა ხაზი გავუსვა, ეს რომ ყოფილიყო ბატონი პროკურორის ოჯახის წევრისთვის გამოყოფილი თანხა, რომელიც მოხმარდებოდა ოჯახის წევრის კურნალობას, მე ხმას არ ამოვიღებდი, ვერ ამოვიღებდი, მაგრამ როდესაც ვიცი, რომ უამრავი ათასობით ადამიანი არის სტატუს შეჩერებული და თანხას ვერ იხდიან 30,000-მდე სტატუს შეჩერებული სტუდენტი ყავს საქართველოში და ვინც ახერხებს გადახდას, ეხა მაყურებელი დამეთანხმება რა სტრესულ მდგომარეობაში ვარდებიან დედები, მამები, როდესაც მათ შვილებს უწევთ თანხის გადახდა. და ბევრად უფრო ნაკლები სჭირდებათ ხოლმე. თარიღი, დიახ, გრაფიკები აქვს შედგენილი ათასობით სტუდენტებს და ეს განწყობადებები და ასე ახერხებენ. დღეს ვიდრე თქვენთან მოვიდოდით დღისით 4 საათზე ვიყავით ნუცუბიძეს პლატოზე მეოთხე მიკრორაიონში, ნებართვა ავიღე ამ ქალბატონისგან, რომ დღეს ეს ყველაფერი აი აქ მეთქვა. მან განაცხადა ამ თემაზე ვსაუბრობდით ქალბატონი ხათუნა ბერიძე, რომელსაც ყოლია 2 გოგო, 2 ქალიშვილი და მონაცვლეობით ყოველ წელს ასწავლის თითო შვილს. ერთი წელიწადი ერთი შვილი სწავლობს, მეორე იღებს აკადემიურს და მომდენო წელი პირიქით. იმიტომ რომ არ ყოფნის თანხა, რომ ორივე შვილს ერთდროულად ერთი და იგივე წელს თანხა დაუფაროს. და ამ დროს ბატონი გერგედავა, იმიტომ რომ ძმაკაცი არის ნარმანიესი და იმიტომ რომ შეუძლია დაურეკოს და თავისი სამსახურებრივი მდგომარეობა ბოროტად გამოიყენოს და ამას გავიგებთ ეხლა მთელი საზოგადოება და მხოლოდ ამის შემდეგ გავარდება პროკურორი 2 დღის სიჩუმის შემდეგ ბანკში სესხი ავიღეო 5,400 ლარიო ბოდიშით მაპატიეთო შევიტანე უკან სახელმწიფო ბიუჯეტშიო და ეხლა რა ვქნათ ტაში დაუგრათ ბატონ გერგედავა და მივიჩნიოთ რომ სამართლებრივი და მორალური პასუხისმგებლობაზე იგი გათავისუფლდა და ჩვეულებრივად უნდა მივიდეს ორშაბათს სამსახურში და ჩვეულებრივად უნდა დაიბაროს მოქალაქეები დაკითხვაზე და დაკითხვის შედეგად ზოგი უნდა უკან გაუშვას სახში, ზოგი დააკავოს. მე დარწმუნებული ვარ ბატონ გერგედავას თავისი საპროკურორო პრაქტიკაში რამდენიმე ადამიანი დაკავებულიც ეყოლება მსგავსი დანაშაული ჩადენისათვის. აი ბოროტად უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით. ბატონიკა, ვინაიდან ბიუჯეტის თანხების ხარჯვაზე ვსაუბრობთ, მინდა გკითხოთ ნარმანიას კიდევ ერთ გადაწყვეტილებაზე, მეწარმეობის ხალხშეწყობის ცენტრის გაუქმებაზე, რომლის შენახვაშიც მილიონობით ლარი დაიხარჯა, თუმცა რა შედეგი გამოყო? სანამ აი გადავა არ შემიძლია გამოჩა, არ გამოეყო რომ იმართაც ამორალურს აქციას, აი როგორ შეიძლება ყველაფერი ის ეხა მე ვერ ვიტყვი ეთერში, რასაც მე ხა ბატონ ნარმანიაზე ვფიქრობ. ბატონმა ნარმანიამ ჯოხი გადაამტრუია და კვანტეობის ვაცად გამოიყენა რიგითი თანამშრომელი. მას შემდეგ, რაც იგი ჩიხში მოექცა, 2 დღე იფიქრა და რიგითი თანამშრომელი ქალბატონი გვარად ხელისუფალი ვერ იყო ხელისუფალი გაათავისუფლა თანამდებობიდან და მას დააბრალა ყველაფერი ის რაც უკავშირდებოდა ამ პროკურორს. რა თქმა უნდა, ბატონ ნარმანიას მოუწევს ამაზე პასუხის გაცემა და თუ დღეს გაათავისუფლა ხელისუფალი სამსახურიდან ძალიან მალე ბატონ ნარმანიას მოუწევს თავად ხელისუფლებიდან წასვლა. რაც შეეხება მარგიშვილს, ნუ როგორც ახლა 8 თვის წინ ვერ გავიგეთ ვერავინ რატო შეიქმნა ის სამსახური, ასევე ვერავინ ვერ გავიგეთ რატო გაუქმდა, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ შეგახსოვთ რეალური მიზეზი რატომაც შეიქმნა ის ცენტრი, გაგახსენებთ, იყო ბატონი ჯოკია ბოდოკია, რომელზეც ასევე ბატონმა ნარმანიამ გადატეხა ჯოხი და მაშინ უკვე იკვეთებოდა ამ ადამიანის ასე ვთქვათ უნარჩვევები შეაწმინდოს ხელი რიგით თანამშრომელს და ეს ადამიანი დღეს ციხეში გაუშვეს თითქოს ამის ეს ყოფილიყო მთელი კორუფციული სქემის შემომქმედი და ბარგიშვილი იძულებული იყო დაეტოვებია თანამდებობა, მაგრამ იქნებოდა მისთვის ნარმანიასთვის ძალიან დიდი მარცხი რომ იგი სახში გაეშვა და შეუქმნეს რაღაცა კვაზი სამსახური, დადგა მერე დაეწყო მთელი ოცნების დეპუტაცია და აგე საკრებულოს თავმჯდომარის სამართლმსაჯულო კომენტარი ვიხილე ჩვენ ხო 8 თვის წინ როგორ ამართლებდა თუნმე ესე არის ხსნა თუნმე ერისა და ქვეყნისა ეს სამსახური და 800,000 ლარი დაიხარჯა ხელფასებში. აი ფაფუ აღარ არის გაქრა 800,000 ლარი ხელფასი. 3 მილიონიანი ბიუჯეტი იყო გამოყოფილი. რაში დაიხარჯა 800,000 ლარი? დღევანდელ მერიაში, ნარმანიას მერიაში მუშაობს 900 თანამშრომლით მეტი, ვიდრე უგულავას მერიაში მუშაობდა. 3400 თანამშრომელი მუშაობდა შტატით. უგულავას მერიაში 3914 მუშაობს, ნარმანიას მერიაში დასუფთავების სამსახურში 300 თანამშრომლით მეტი მუშაობს და სატრანსპორტო სისტემა
ქვეყანაში 100 თანამშრომლით მეტი მუშაობს. ესე თქვენი 900 თანამშრომელი, რაც დოკუმენტურად აქვს ჩვენ დადასტურებული და აქედან გამომდინარე, ხა ბატონი უგულავას სადმე მეტი ბრალდება კი არ ქონდა ამ ხელისუფლებას და ამ ხელისუფლების ასე ვთქვათ ადგილზე ან უგულავას გამოუშვებდი ხა გარეთ, ან ნარმანიას მიუჯენდი გვერდით უგულავას. გაუქმების მიზეზი რა იყო თქვენი აზრით, ბატონო ნიკა? გაუქმების მიზეზი სიმართლე გითხრათ არ ვიცი და წყვილს ვერ ვიტყვი. აბსოლუტურად გაუგებარია რა იყო გაუქმების მიზეზი. ოფიციალური მიზეზი, თუმცა ის არის, რასაც ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორი ამბობენ. გაუქმების გონია ხო ბატონი მარგვეჟ, ჩვენ საუბრობდით ამაზე დღენია და 8 თვის განმავლობაში. ერთჩვენიერ დღეს ადგენდა გააუქმეს, მაგრამ არ გამიკვირდება, რომ ხვალ შეუქმნა მარგიშვილს სხვა დამატებითი სამსახური. მით უფრო თქვა მარგიშვილმა, ეს ხალხი 25 კაცით არის სამსახური დაკომპლექტებული და სახლში არ მიდიანო. დუბლირებული სამსახური ხომ არის უკვე შექმნილი. მანამდე იყო ეს მერის სტრუქტურაში. იგი გადადიანო, ეს ხალხი სახლებში არ მიდიან და მარგიშვილსაც რაღაცა გამოიჩნდება აუცილებლად. შეუძლებელია საღი აზრის ფარგლებში დასკვნების გაკეთება. მაპატიეთ, მაგრამ ტყუს ვერ ვიტყვი. არ ვიცი რატო შეიქმნა და რატო გაუქმდა ერთი ის ვიცი, რომ 800.000 ლარი ხელფასებში არაფერში დაიხარჯა. მადლობა ბატონო ნიკა, ნიკა მელია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.